2014 წლის 18 დეკემბერს ქალაქ თბილისის გდანი ნაძალადევის რაიონში მუხიანის მესამე მიკრორაიონის ნომერ 175 საჯარო სკოლაში, რომლის დირექტორია ქალბატონი თინათინ ალავიძე და მომსახურე პერსონალი კი შეადგენს 148 ადამიანს, ხოლო მოსწავლეთა რაოდენობა 2293 ბავშვს, ჩატარდა სამოქალაქო თავდაცვის საობიექტო ვარჯიში თემაზე მიწისძვრა. ვარჯიშის ჩატარების მიზანი იყო ობიექტისე შექმნილი სამოქალაქო თავდაცვის შტაბის ფორმირებების პირადი შემადგენლობის ფუნქცია მოვალეობების შესრულება, ობიექტის ადმინისტრაციის პედაგოგების მოსწავლე ახალგაზრდობის პრაქტიკული ჩვევების გამომუშავება და უწყებათა შორის კოორდინირებული მოქმედება. კომუნიკაციების გამოსვლა მოწყობრიდან ამდენის გაყვანილობებმა გამოიწვია ნაპერწკალი და აალება და მოხდა ხანძარი. ისეთივე სიტუაცია არის იქიდან. ევაკუაციის საერთოდ ჩართული არიან თუ არა? ანუ უნდა შეიქმნას სამედიცინო ბორი. აბერეთ რასმე დავსურათ ძე და საფერადე. დავიკითხოთ დავალება. აბა ანა. წნარა ქარიმერულად ვიცით რა უნდა გავაკეთოთ. კედელთან მაგის ქეშაბა დაიკავეთ თქვენი ადგილები. მეორა არეთ ფაზე. არიმერულად. დაველოდოთ. Thank you.
სამალობაზგეთვით და იმ თანადგომისთვის, თქვენი გაწეული შრომისთვის და იმედია, რომ სადღაც მეახლოებით 10 წუთი იყო. ეს ხო შენობაში. მაგრამ ის მარტო ისეთი შენობა იყო და არა აქვს მნიშვნელობა, ან უნდა გააკეთოთ ეს. წელიწადში ერთხელ ორჯერ უნდა გააკეთოთ ისე. ჩვენს დაგვიძახეთ, დაგაგვირგვებით, მოგეხმარებით. ალამაერად და ამის თვა მინდოდა რა მოკლედ რომ არ მივაძინოთ რა ეს სიტუაცია
ნახეთ ბავშვების რეაქციას, ხო? თან რა თუ რო გაუმძაფრებთ ახლა ამას ინტერესის კუთხით, მით უკეთესი იქნება. დიდი მადლობა, რომ ართვათ ახლა იმ შენიშნები არ არსებობს. სწავლება იმისი არის, რომ გაუცილებლა დაშვებული იქნება შეცდომები, რაზეც ჩვენ ახლა გავამახვილოთ ყურადღება. პირველი, შევკრებ საავადმყოფო პუნქტზე. ის პირველი ვარჯიში უფრო უკეთესად ჩატარდას უპირველეს ვიდრე დღევანდელი ეს გენერალური ეს დაუშვა, ხო? მასშტაბლებლები უნდა იდგნენ და თავიანთ კლასის წინ იკითხონ, ამოიკითხონ სია. ანუ მოწესრიგებელი იყო ეს მხარე, აი აქეთა მხარე. გამოსვლაც ხო? მოდიოდნენ ზოგი სირბილით მოდიოდა, რომელიც არ უნდა იყოს ეს, ზოგი მოდიოდა ძალიან ნელა. ვიწიზურა შეიძლება გარმეორდეს. ამიტომაც უნდა იმარიალს მოცილდეთ. არ უნდა ვიყოთ ახლოს. შიგნით კედელთან გამოდიოდა და გარეთ უკვე სივრცეში და არა კორპუსთან. ანუ პირდაპირ გავდიოდ შემდეგ ფუნქციაზე. აი ეს იყო. მადლობა ფრენდონგაძე. ყველა კლასმეტებს ევაკუაციის დროს მისი ადგილი ეზოში სადიფება და აი მე ერთიანად რომ გაკეთდება ეს უფრო კარგი შედეგი ექნება და თან რადგან ის იყო პირველი და თანამეში მონაწილეობას იღებდნენ ქალბატონ თანამაისურაძე ჩვენ სკოლაში ასწავლის საგანს და მეთორმეტე კლასში მოგახსენა ისწავლება ეს საგანი და მოგახსენება მეთორმეტე კლასელების სკოლაში სიარულის პრობლემა ზოგადად და როცა ამ საგნით დაინტერესდნენ ასე აქტიურად ჩაერთონ ამისთვისაც მეთორმეტე კლასელებს მინდა ძალიან დიდი მადლობა აკადემიაში და მე აი გუწრფელად რომ ვიქნა და დღეს უკვე გათავისებულა რა მნიშვნელობა აქვს სკოლაში ამ კუთხით წვრთნების ჩატარებას და ბავშვების მომზადებას და ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის რომ აი ეს შენიშვნების გათვალისწინებით და აი ამ გამოცდილებიდან გამომდინარე უკეთესად იყვნენ ბავშვები ინფორმირებული და მარტო ბავშვები არა მთლიანად სასკოლო საზოგადოება ამის შესახებ. დიდი მადლობა პირველში ხო ამე ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ მე დამოხარე გასაუბრობ იმ ყველაფერს რეალიზებაში. ძალიან ადვილი არის ყველაფერი გასაუბრობ და რეალურ სიტუაციაში ხედავ, რომ ძალიან ხშირად არის ის შენიშნები გათვალისწინებელი ფაქტები, რაც თავისთავად ხარია ბავშვებისთვის იქნება თვალსაჩინო. ჩვენ მეცნიერ კლასის ბავშვები დაგვეყვანეთ და ამას მართაც გაიგეს ნამდვილად და არის ევაკუაცია და როგორ უნდა გაკეთდეს. მასწავლებლის სახითან დიდი მადლობა გადავყავთ. პირველ რიგში ჩვენს პედაგოგებს და ჩვენს ლექტორს რომელიც ყოველთვის ხაში გვიდგას ასეთი ინიციატივების დროს. თქვენ ესეთი მხარდაჭერისთვის, ანუ ზოგ შემთხვევაში ძალიან მარტივია ეს თეორიულად ისწავლო, პრაქტიკულად მოყვე და განიხილო, მაგრამ განახორციელო ეს ესეთ მდგომარეობაში არის მეტის მეტად რთული. ამიტომ მადლობა თქვენ და ჩვენც გვინდა მოსწავლეები რომ გამოვიდეთ ინიციატივით, რომ უფრო მასშტაბური ხასიათი მიიღოს ამან, თუნდაც გზანი ნაძალადევის სკოლების შემოვიერთოთ, ჩვენ სკოლის თვითმმართველობა აქტიურად ურთიერთობაში სხვა სკოლის თვითმმართველობასთან და ტრენინგები მინდოდა მეთქო ზუსტად ეს საკითხი რომ კარგი იქნება უფრო თუ გათვიცნობიერდებით ამ საკითხში თქვენ ტრენინგებს სიამოვნებით დავაწყებთ ჩვენც მე12 კლასელები და ალბათ დაბალკასეს მოსწავლეებს